ვლადიმირ პუტინი გადაწყვეტილია საბჭოთა ეპოქა რუსეთში დააბრუნოს. და როგორც ჩანს, მას არ აინტერესებს, როგორ გააკეთებს ამას. უკრაინაში შეჭრა უნდა ყოფილიყო საწყისი წერტილი, მაგრამ 4 ნახევარი წლის ბრძოლამ პუტინის გეგმები შეაჩერა. ამიტომ პუტინმა გზა შეიცვალა. თუ მას არ შეუძლია ძველი საბჭოთა კავშირის იმპერია დააბრუნოს, სხვა რამეს დააბრუნებს. საბჭოთა ეპოქის სიღარიბეს. აქ ირონიით ვსაუბრობთ, მაგრამ სწორედ პუტინის გამო შიმშილობს რუსეთი. საბანკო კრიზისი, როგორც პუტინის ეპოქაში არავის უნახავს, გარდაუვალია, რადგან გაკოტრებების რაოდენობა მკვეთრად იზრდება და კრემლის მიერ შექმნილი სისტემა ინგრევა. რუსეთის ბანკები განადგურების ზღვარზე არიან. და ახლა მხოლოდ მცირე ბიძგია საჭირო, რომ რუსეთი ეკონომიკურ უფსკრულში აღმოჩნდეს. გაჟონილი ევროპული სადაზვერვო მოხსენება ავლენს იმ პრობლემის მასშტაბს, რომელსაც რუსეთის საბანკო სისტემა აწკდება. როგორც იუწყება Reuters-ი, რომელმაც დოკუმენტებს თვალი გადაალო და International Business Times-ი, სადაზვერვო ინფორმაცია აჩვენებს, რომ რუსეთში ძლივს აკავებენ ფეთქებად საბანკო კრიზისს, რადგან 2025 წელს 500,000-ზე მეტმა ადამიანმა გამოაცხადა გაკოტრება. რუსეთის ბანკები სულ უფრო მეტად ექვემდებარებიან ცურებიან ცუდ სესხებს, რაც შესაძლებელი გახდა პუტინისა და კრემლის მიერ სესხების წახალისებითა და ბანკების მხარდაჭერით, რათა სასოწარკვეთილ მცდელობაში შეინარჩუნონ რუსეთის საომარი ეკონომიკის ფუნქციონირება. ამჟამად ანგარიშის მიხედვით კორპორატიული სესხების წილი, რომელიც სავარაუდოდ არასდროს დაბრუნდება რუსეთის ბანკებში, 10%-მდე გაიზარდა, რაც ნამდვილი კრიზისის ზონა. ეს რუსეთის ბანკებისთვის უბრალოდ რკევა არ არის, ეს კატასტროფაა. და ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ პუტინი და მისი კრემლის თანამზრახველები იმდენად არაკომპეტენტურები არიან, რომ მათ შექმნეს იდეალური გარემო იმისთვის, რომ დაინგრეს სწორედ ის, რაც რუსეთს ყველაზე მეტად სჭირდება გადარჩენისთვის. 6 ივლისის ანგარიში რუსეთის მოახლოებული ფინანსური კრიზისის შესახებ ტელეგრაფმა გაამხილა, რომ სწორედ კრემლმა შექმნა ეს კრიზისი, როცა ბანკებს აიძულა სესხების გაცემისას ჩვეულებრივი საკრედიტო შემოწმებები არ ჩაეტარებინათ. და თვითონ სესხებიც კი არ იყო კრემლის გავლენისგან თავისუფალი. მრავალი მათგანი ვლადიმერ პუტინის მიერ სუბსიდირებულია, რათა რუსული ეკონომიკა რეალობაზე უფრო ჯანმრთელად გამოიყურებოდეს. ეს სესხები გაიცემა თავდაცვის კომპანიებზე, რომლებიც ცდილობენ საკმარისი იარაღი აწარმოონ, რათა რუსეთის აბსურდულ დანაკარგებს უკრაინაში აუწყონ ფეხი, ასევე იმ სახლის მყიდველებზე, რომლებიც უძრავი ქონების ბაზარზე ებრძვიან, სადაც ფასები 2025 წელს 14%-მდე გაიზარდა. კრემლის მხარდაჭერით გაცემული საეჭვო სესხები უზარმაზარი საპროცენტო განაკვეთებით უკვე გაიცა და გარდაუვალი ხდება. რუსი ხალხი და კომპანიები ვეღარ იხდიან თავიანთ სესხებს. ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ რუსეთის ბანკებს ახლა პრობლემური სესხები აქვთ, რომელთა დაბრუნებაც შეუძლებელია, ხოლო კრემლს უკვე აღარ აქვს საშუალებები, რომ დაამალოს ეს მდგომარეობა. მან უკვე ყველაფერი სცადა, რაც შეეძლო. სახელმწიფოს მხარდაჭერილი საკრედიტო პროგრამები აღარ მუშაობს. სესხების რესტრუქტურიზაციის მექანიზმები, რომლებსაც რუსეთი ამ ვალების დასამალად იყენებდა, იშლება. მაშინაც კი, როდესაც რუსეთის ცენტრალურ ბანკზე ზეწოლა ხორციელდება საპროცენტო განაკვეთების დასაწევად, ეს საკმარისი არ არის. ეს განაკვეთები 2025 წლის შუაში 20%-ს მიაღწია, რაც 10 წლეულის მაქსიმუმ 21%-თან შედარებით ნაკლებია. და მიუხედავად იმისა, რომ ეს განაკვეთები ეხლა 14.25%-მდე შემცირდა, ეს მაინც აბსურდულად მაღალი მაჩვენებელია, რაც რუსეთის ბანკების მიერ დამტკიცებულ ბევრ სესხს მიუწვდომელს ხდის. ასე რომ, ეს კრიზისული მდგომარეობაა რუსეთის ეკონომიკისთვის. საერთაშორისო ბიზნეს ტაიმსის თქმით, რასაც აქ ხედავთ, არის შედეგი იმისა, რომ პუტინი რუსეთის ბანკებს იყენებს როგორც შოკის ამომორტიზატორს თავისი გიჟური სამხედრო ხარჯებისთვის. ბანკებს უნდა შეძლებოდათ ომის ფინანსური შოკის გადატანა კრემლის იმ ვარაუდის საფუძველზე, რომ უკრაინის ტერიტორიის დაცვა დაინგრეოდა, მაგრამ ეს დაცვა კვლავ მტკიცედ დგას. 4 წელიწადი და ნახევარი ომის დაწყებიდან რუსეთს ჯერ კიდევ მხოლოდ უკრაინის დაახლოებით 20% აქვს ოკუპირებული და ამ ტერიტორიის უმეტესობა მან 2014 წლის თავდაპირველი აგრესიის კამპანიისა და 2022 წლის შეჭრის პირველ თვეებში დაიკავა. მას შემდეგ პროცესი ნელა მიმდინარეობს, რადგან რუსეთმა მილიარდები ჩადო ბრძოლაში, რომელსაც ვერ იგებს. ახლა რუსეთის ბანკები იხდიან ფასს კრემლის იმ ვარაუდებისთვის, რომლებიც სრულიად მცდარი აღმოჩნდა. ზოგიერთი რუსეთის ბანკი კი აცხადებს, რომ მათი სამოხმარებლო სესხების თითქმის 15% აღარ იფარება. ადამიანების და კომპანიებიც, რომლებიც მთელ სისტემას აცოცხლებენ, იშლებიან და რუსეთი კატასტროფულ საბანკო მანკიერ ციკლშია გაჭედი. ყოველი მარცხი უფრო მეტ ვალს იწვევს, რაც რესტრუქტურიზაციამდე მიდის, შემდეგ კი კიდევ უფრო მეტ სახელმწიფო ჩარევამდე. ეს ყველაფერი იმისთვის, რომ კრემლმა გააგრძელოს თავის მოტყუება, თითქოს არაფერი ხდება. მანკიერი ციკლის სპირალად იქცევა და ბოლოს არის ერთადერთი რამ, რაც საბოლოოდ გაანადგურებს რუსეთის უკრაინაში შეჭრას. რუსეთის ეკონომიკის კოლაფსი. ჩვენ გვიყვარს ამის თქმა პუტინ. თითქოს არ ყოფილიყო უამრავი გამაფრთხილებელი ნიშანი იმისა, რომ შენი ეს პატარა სახელმწიფო მხარდაჭერილი სქემა დაშლის ვარზე იყო. დავიწყოთ ცუდი სესხების პრობლემით. უკვე 2025 წლის ივლისში ბლუმბერგი იუწყებოდა, რომ რუსეთის წამყვანი ბანკების ხელმძღვანელები თავიანთ სესხების პორტფელს ამოწმებდნენ და ყველა პრობლემები დაინახა. ამ ხელმძღვანელებმა აღმოაჩინეს, რომ ამ პორტფელების ხარისხი ბევრად უარესი იყო, ვიდრე ოფიციალური მონაცემები აცხადებდა.
ამან გამოიწვია კერძო საუბრები იმის შესახებ, თუ რამდენად შესაძლებელი იქნებოდა სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილი სამაშველო პაკეტი, თუ ამ ბანკების პორტფელებში არსებული ბევრი ცუდი სესხი კიდევ უფრო მეტ პრობლემას შექმნიდა. ნებისმიერი ასეთი გადარჩენის გეგმა ახლა ნაკლებად სავარაუდოა, რადგან რუსეთის ეკონომიკური პრობლემები იმდენად მძიმეა, რომ ფული იწურება. მაგრამ ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. 2025 წლის ივლისში ოფიციალური რუსული განცხადება იყო, რომ ქვეყნის საბანკო სისტემა კარგ მდგომარეობაში იყო. დიახ, ცუდი სესხები იყო, მაგრამ ამას ყველა ბანკი აწყდება. მაგრამ მთლიანობაში კრემლი იმეორებდა იმავე ძველ ფრაზებს რუსეთის საბანკო სექტორის შესახებ. თითქოს ყველაფერი კარგად მიდიოდა. მაგრამ პირად საუბრებში რუსეთის მინიმუმ 3 წამყვანი ბანკი უკვე საუბრობდა იმ შესაძლებლობაზე, რომ შესაძლოა მომდევნო 12 თვის განმავლობაში მათ რეკაპიტალიზაციაც დასჭირდეთ. თითქმის 12 თვე გავიდა და ახლა გვაქვს ევროპული სადაზვერვო ანგარიში, რომელიც გვიჩვენებს, რომ ყველა ეს შეშფოთება გამართლებული იყო. დავიწყეთ მეტი ნიშნის დანახვა 2026 წლის დასაწყისში. 5 თებერვალს Moscow Times-მა გაავრცელა ინფორმაცია, რომ მოსკოვის საკრედიტო ბანკი, რომელიც რუსეთის მე-7 უდიდესი გამსესხებელია და ძალიან მჭიდრო კავშირები აქვს რუსულ ნავთობ გიგანტ Rosneftთან, მოსკოვის საკრედიტო ბანკმა 2025 წლის მეოთხე კვარტალში $117 მილიონი წმინდა ზარალი გამოაცხადა. მიუხედავად იმისა, რომ ბანკი მთლიანობაში მომგებიანი დარჩა წლის განმავლობაში, მისი წლიური წმინდა მოგება 1/3-ით შემცირდა 2024 წელთან შედარებით. ეს ზარალი მაშინ დაფიქსირდა, როცა სახელმწიფო ბანკებმა რუსეთის ეროვნული კეთილდღეობის ფონდიდან ჯამში $3.3 მილიარდი მიიღეს, რასაც მაშინ საგანგებო რეკაპიტალიზაცია ეწოდა. ბზარები უკვე ჩანდა და მხოლოდ 1 დღის შემდეგ ევრომაიდან პრესმა გაამჟღავნა რუსეთის საბანკო სისტემაში არსებული ელპობის სრული მასშტაბი. მან მიუთითა უკრაინის საგარეო დაზვერვის სამსახურის ანგარიშზე, სადაც ნათქვამი იყო, რომ რუსეთის არამომსახურებადი სესხები მთლიანი სესხების 11%-ს აღწევდა, რაც სისტემური საბანკო კრიზისის 10% ღონტენ ზღვარს ცდება. იგივე ანგარიშში აღნიშნული იყო, რომ 2025 წელს რუსეთის მასშტაბით ბანკების მოგება 8%-ით შემცირდა, ხოლო კაპიტალურ ხარჯებზე უკუგება 18%-მდე დაეცა. კვლავ გაისმა იგივე ბრალდებები, რაც უფრო ახალ ევროპულ ანგარიშშიც იყო აღნიშნული. რესტრუქტურიზაცია, გადარჩენის პაკეტები, ტყუილები. კრემლის მხრიდან მუხლებზე მგარი საბანკო სისტემის მასშტაბური მიჩქმალა. პრობლემური აქტივები რუსული საბანკო გემის კორპუსში შეიჭრა და თებერვლიდან მდგომარეობა მხოლოდ გაუარესდებოდა. 500,000-ზე მეტი გაკოტრება, როგორც ბოლო სადაზვერვო ანგარიშია ნათქვამი, ყველა ამ პრობლემის ბუნებრივი შედეგია. მაგრამ კიდევ ერთხელ პინც ყურადღებას აქცევდა და ინახავდა, რომ რუსეთის ვალის დეფოლტები უკვე ძალიან არასახარბიელო მიმართულებით იწყებდა მოძრაობას. 9 მაისს ჟურნალ Fortune-ში გამოქვეყნებულმა ანგარიშმა ყველაფერი ნათელი გახადა. როდესაც რუსეთის მთლიანი შიდა პროდუქტი, ანუ MŠP, 2026 წლის პირველ კვარტალში წლიურად 0.5%-ით შემცირდა, რაც სავარაუდოდ რეცესიის დაწყების ნიშანი იყო, რუსული კომპანიები ვალდებულებების გადახდას უკვე აცდენდნენ. 2024 წელს რუსეთში 11 ტექნიკური დეფოლტი დაფიქსირდა. 2026 წელს იგივე რაოდენობა მხოლოდ 3 თვეში დაფიქსირდა. 2026 წელს ბანკებს გადასაგორებელი ვალის მოცულობა 2-ჯერ მეტი იყო ვიდრე წინა წელს და რუსული კომპანიებიც ინფლაციური ზეწოლის წინაშე იდგნენ, რომელიც ირანში ოპერაცია ეპიკური რისხვის შედეგად წარმოიშვა. ამ ბიზნესებს შეიძლება ეგონათ, რომ ეს ზეწოლა დასრულდა, მაგრამ ის შეიძლება კვლავ მძაფრად დაბრუნდეს, რადგან 8 ივლისს აშშ-ის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა გამოაცხადა, რომ ირანთან ცეცხლის შეწყვეტა დასრულებულია და დარტყმები განახდება. რკიული რუსეთის კორპორატიულ სექტორში ისევე გროვდებოდა, როგორც საცხოვრებელ სექტორში. ორში. ივნისში RBC უკრაინამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ რუსეთის ბიზნესებს $117.5 მილიარდზე მეტი ვალი დაუგროვდათ, ხოლო პრობლემური გადახდების რაოდენობამ თებერვლის ბოლოს 6.7-ის მიაღწია. The New Voice of Ukraine-მა ასევე გაავრცელა ინფორმაცია, რომ რუსეთის ტექნოლოგიური კომპანიები კიდევ უფრო ღრმად ვარდებიან ვალებში, რადგან ამ სექტორის უმსხვილესმა კომპანიებმა 2025 წელს თავიანთი ვალდებულებები 53%-ით გაზარდეს და $27.1 მილიარდ მიაღწიეს. ფიტილი უკვე დიდი ხნით ადრე იყო ანთებული, ვიდრე ევროპული დაზვერვის სკანდალური ანგარიში გამოქვეყნდებოდა. ახლა დინამიტი, რომელსაც ფიტილი ჰქონდა მიერთებული, სულ მალე ალს შეეხება. და როცა ეს მოხდება, რუსეთის საბანკო სექტორი აფეთქდება და ეს ყველაფერი კრემლის ბრალია. და რუსი ხალხიც ამას იცის. ისინი ხედავენ რა ხდება და ისინი აკეთებენ რაღაცას, რაც მიუთითებს, რომ რუსეთის ბანკებისადმი მათი ნდობა შემცირდა. მაგრამ სანამ გავამხელთ რა არის ეს რაღაც, ეს არის სამხედრო შოუ. თუ ჯერ არ გამოიწერეთ, ეხლა იდეალური დროა. დააჭიროთ ხილაკს და ჩართოთ შეტყობინებები, რომ მეტი იხილოთ ჩვენი არხიდან. რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც ყველაზე მეტად დაზარალდებიან რუსეთის საბანკო სექტორის აფეთქებით, ცდილობენ რაც შეიძლება მეტი ფული გამოიტანონ ბანკებიდან. ბრაიუნის United 24 მედიამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ჩვეულებრივმა რუსებმა ის თვე საბანკო სისტემიდან ნაღდი ფულის სახით $13 მილიარდი გამოიტანეს, რაც ბოლო 3 ათწლეულის განმავლობაში ამ თვეში ყველაზე დიდი თახის გატანაა. ეს მოყვა იმას, რომ რუსებმა მარტში ბანკებიდან $3.8 მილიარდი გამოიტანეს, ხოლო აპრილში კიდევ $8.5 მილიარდი გამოიტანეს.
ჯერ ივნისის მონაცემები არ გვაქვს, მაგრამ არ გაგვიკვირდება თუ კიდევ მილიარდობით დოლარი იქნება გამოტანილი ბანკებიდან, რადგან რუსები სწრაფად აცნობიერებენ, რომ მთელი სისტემა კრიზისულ რეჟიმში. უკეთესია ფული ხელთ გქონდეს, ვიდრე იმ ბანკში შეინახო, რომელიც შეიძლება მოულოდნელად დაინგრეს. როცა კრემლის მიერ შექმნილი ბუშტი გასკდება, უკრაინის საგარეო დაზვერვის სამსახური ამატებს, რომ 2026 წლის პირველ 6 თვეში რუსეთში ნაღდი ფულის რაოდენობა 17.2 მილიარდი დოლარით გაიზარდა, რაც მეორე ყველაზე მაღალი მაჩვენებელია სტატისტიკის წარმოების დაწყების შემდეგ. როდის მოხდა ყველაზე დიდი თანხის გამოტანა? პანიკის წელს 2020-ში, როდესაც დაიწყო COVID-19 პანდემია და რუსებმა ბანკებიდან 18.6 მილიარდი დოლარი გამოიტანეს, ცხადია, რომ ნდობა რუსეთის საბანკო სისტემის მიმართ აღარ არსებობს. ხალხი დიდი ოდენობით გამოაქვს ფული, რადგან სჯერათ, რომ თუ ასე არ მოიქცევიან, ფული გაქრება. ისინი აღარ ენდობიან უკონტაქტო გადახდებსაც, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც პუტინის ინტერნეტ შეზღუდვების გამო რუსებს შეიძლება საათობით, ან თუნდაც დღეების განმავლობაში ასეთი გადახდების განხორციელების შესაძლებლობა დაეკარგოთ. რა თქმა უნდა, ყოველი განაღდება ამცირებს ბანკის ლიკვიდურობას. რაც ყველაზე ნაკლად შეიძლება ჩიდება რუსეთის საბანკო სექტორს, მაშინ როცა ის ამჟამად ასეთი დიდი მოცულობის ცუდ ვალებს ებრძვის. სასიამოვნო არ არის, რომ კრემლმაც რაღაცას მიაღწია. მან ამ კრიზისის თესლი წლების წინ დათესა და ახლა უკვე დაიწყო ამ ელპობადინაოფის გამოხება. რა თქმა უნდა, რუსეთის ხელისუფლებამ ამ ელპობადინაოფიდანაც უკბინა. ტკივილის მიუხედავად გაიღიმა და ცდილობს ისე მოიქცეს, თითქოს ყველაფერი ნორმალურადაა. სანქციებმა დიდი როლი ითამაშა იმაში, რასაც ახლა ვხედავთ, მაგრამ სპერბანკის, რუსეთის უმსხვილესი ბანკის ფინანსური დირექტორი ამბობს, რომ სანქციები პრობლემა არ არის. ყველა მსხვილი ბანკი უკვე სანქციების ქვეშაა და როდესაც ისინი 2022 წელს შემოიერეს, სტრესი იყო. ტარას კორცოვამ უთხრა როიტერს და დაამატა. 2026 წლისთვის ყველა ისე შეეჩვია ამას, რომ სანქცირებული ბანკების ბევრმა კლიენტმა სანქციების შესახებ არც კი იცის. ტიპური რუსული პასუხი. თავი ქვიშაში ჩარგე და ხალხს ატყვე, იმ იმედით, რომ ყველაფერი თავისით გაივლის, როგორც ფილმში შონი მკუთრების წინააღმდეგ. მაგრამ აპოკალიფსი მოდის. საბანკო კრიზისი ძალიან რეალურია. და მიუხედავად იმისა, რომ ბანკირები ცდილობენ დაგვართმუნონ, რომ სანერვიულო არაფერია, კულისებში ისეთი ნაბიჯები იდგმება, რაც მიუთითებს, რომ კრემლი ცდილობს როგორმე გააკონტროლოს მის მიერ შექმნილი სიტუაცია, მაგრამ ეს კონტროლი ძალიან სუსტია. იმის ნაცვლად, რომ რთულ და შრომატევად გამოსავალზე იმუშაონ, ანუ რეალურად სცადონ რამე გააკეთონ, რუსეთის ცენტრალური ბანკი საერთოდ არაფერს ამბობს იმაზე, რაც ხდება. ეს ცოტა განსხვავდება 2025 წლისგან, როცა ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელმა ელვირა ნაბიულინამ რუს ხალხს უთხრა, რომ რუსეთის უმსხვილესი ბანკების რეკაპიტალიზაცია საჭირო არ იყო, მაშინ როცა რუსეთი მსგავს პრობლემას წააწყდა. შემდეგ რუსეთმა ფარულად მოახდინა თავისი ბანკების რეკაპიტალიზაცია. თუ უნდა ვივარაუდოთ, ვითხოვდით, რომ დიდი ალბათობით რუსეთის გრანდიოზული გადაწყვეტილება 2026 წელს იქნება ის, რომ ბანკებს კიდევ უფრო მეტ ფულს გადაუხდიან, იმ იმედით, რომ ისინი არ გაკოტრდებიან, ვიდრე დაიწყებენ იმ სახელმწიფო მხარდაჭერილი სესხების პრობლემის მოგვარებას, რომელთა დამტკიცებასაც კრემლი აიძულებს ბანკებს და რაც ამ სიტუაციის მიზეზი გახდა. მართლა ვლადისლავ ინოზემცევი, რომელიც ჩეთჰემ ჰაუსის ანალიტიკური ცენტრის რუსეთისა და ევრაზიის პროგრამის ასოცირებული მკვლევარია, საინტერესო აზრს გამოთქვამს. ამ ვალის დიდი ნაწილი, რომელსაც რუსეთის ბანკები უმკლავდებიან, ქვეყნის ეკონომიკის კონკრეტულ სექტორშია მიმართული და კრემლი გარდაულად ჩაერევა ფულადი ინექციით. ეთვი არ უნდა იყოს, რომ საბოლოოდ ამ ვალებს სახელმწიფო დაფარავს. ან უფრო სავარაუდოდ, მთავრობა უზრუნველყოფს, რომ მათზე პროცენტის გადახდა დროულად მოხდეს, რათა ბანკების მდგომარეობა არ გართულდეს. ანალიტიკოსის თქმით, თუნდაც ზოგიერთი სესხი არასოდეს დაბრუნდეს, ცენტრალური ბანკი დაზარალებულ ბანკებს საჭირო ლიკვიდურობას მაინც მიაწვდის. ის არ ნიშნავს, რომ რუსული ბანკების ბალანსზე არსებული კორპორატიული ვალის ნახევარზე მეტი თავდაცვითი კომპანიებისთვის გაცემული კორპორატიული სესხების სახითაა. ასე რომ რუსეთი აპირებს ბანკების კრიზისიდან გამოსასვლელად ხარჯები გაზარდოს, მაგრამ ერთი პრობლემა არსებობს. ამ ტიპის გადაწყვეტა შეიძლება რამდენიმე წლის წინ მუშაობდა, როცა რუსეთის ეკონომიკა ძლიერი ჩანდა. ნავთობის სანქციებს უფრო წარმატებით უვლიდნენ გვერდს და თავდაცვის სექტორი ფულს შოულობდა. მაგრამ ეხლა 2026 წელია, სანქციები ახლა უფრო ძლიერია ვიდრე ოდესმე. უკრაინული დრონები ანადგურებენ რუსულ ნავთობ გადამამუშავებელ ქარხნებსა და ობიექტებს, რაც კრემლს ყოველთვიურად მილიარდობით დოლარი უჯდება. ბეის თავდაცვის სექტორი ახლა უკვე აღარ ჩანს ისეთი ძლიერი. თუ ასე იქნებოდა, კრემლს არ დასჭირდებოდა მისი გადაჩენა იმ ცუდი სესხებისგან, რაც ბანკებმა მისცეს. რუსეთი ეკონომიკურ დასასრულს უახლოვდება და ფული, რომელიც ბანკების გადასარჩენად სჭირდება, სწრაფად ეწურება. ჩვენ ვახსენეთ რუსეთის ეროვნული კეთილდღეობის ფონდი და ის თუ როგორ გამოიყენეს იგი ბანკების გადასარჩენად ადრე. უკრაინის კიევის ინსტიტუტის მიხედვით, ამ ფონდში არსებული აქტივები რუსეთის MŠP-ს 6.5%-დან 1.8%-მდე შემცირდა 2026 წლის აპრილისთვის. იგივე ინსტიტუტი მიუთითებს, რომ 2026 წლის პირველ კვარტალში რუსეთის ნავთობისა და გაზის შემოსავალი წლიურად 45%-ით შემცირდა, რაც ნიშნავს, რომ კრემლს დასაბეგრად ბევრად ნაკლები თანხა აქვს. ბიუჯეტს მიღმა დაფინანსება, საეჭვო საბანკო სესხები და სწრაფი საკრედიტო გაფართოება, რომელსაც კრემლი აკონტროლებდა. ყველაფერი იწვევს ეკონომიკურ ჭაობს, რაც გამოიწვევს იმას, რომ რუსეთს აღარ ექნება ფული ბანკების გადასარჩენად და უკრაინაში შეჭრის მხარდასაჭერად. დაიმახსოვრეთ, რუსეთის ეკონომიკა ამჟამად ძალიან ცუდ მდგომარეობაშია.
ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ უკვე შეამცირა 2026 წლის MŠP-ს ზრდის პროგნოზი 1.3%-დან 0.4%-მდე. და ესეც კი ამბიციურად გამოიყურება, რადგან 2026 წლის პირველ კვარტალში MŠP შემცირდა. რუსეთსაც ამჟამად უზარმაზარი ბიუჯეტის დეფიციტი აქვს. 10 იუნის Moscow Times-მა გავრცელა ინფორმაცია, რომ ეს დეფიციტი 2026 წლის პირველი 5 თვის განმავლობაში 83.5 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა, რაც უკვე წლიური მიზნის 60%-ით მეტია, რომელიც კრემლმა დაადგინა. მოკლედ რო ვთქვათ, ყველაფერი მარტივია. რუსეთში ნაკლები ფული შემოდის, მაშინ როცა ხარჯები, რომლებიც პუტინის გიჟური ომით არის გამოწვეული, იზრდება. საიდან აპირებს კრემლი ფულის მოძიებას, რომელიც ბანკების გადასარჩენად სჭირდება? როგორც ჩანს, არავის აქვს პასუხი და ახლა გაჩნდა შესაძლებლობა, რომ რუსეთს კიდევ უფრო მეტად ავნონ. ჩვენ უკვე შევეხეთ სანქციების როლს რუსეთის საბანკო კრიზისში. ეს სანქციები ართულებს რუსეთის ბიზნესებისთვის იმის მირებას, რაც თავიანთი პროდუქციის დასამზადებლად სჭირდებათ, რაც იწვევს გაყიდვების შემცირებას, ამცირებს შემოსავალს და კომპანიებს უჭირთ ბანკებისთვის ვალების დაბრუნება. მეტი სანქცია კიდევ მოდის. ამ წუთებში როცა ვსაუბრობთ, ევროპის კავშირი ამზადებს რუსეთისთვის 21 სანქციების პაკეტს. 8-დან 10 ივლისის ჩათვლით ეს პაკეტი განიხილება მუდმივი წარმომადგენლების კომიტეტის შეხვედრებზე, ითხოვინება Pravda. და მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია პაკეტის მიღება გადაიდოს შემოდგომამდე, განსაკუთრებით თუ ივლისის განხილვების დროს შეთანხმება ვერ შედგება, რეალობა ისაა, რომ ეს პაკეტი მაინც მოვა. და ამას გარდა მიმდინარეობს მსჯელობა რუსულ ნავთობზე ფასის ზღვარის დაწესების შესახებ, რომელიც სანქციების პაკეტისგან ცალკე განიხილება და შესაძლოა კიდევ უფრო მეტი ეკონომიკური ტკივილი გამოიწვიოს. ნელ-ნელა, მაგრამ აუცილებლად, ზეწოლა რუსეთის ეკონომიკაზე იზრდება. კრემლი შეიძლება შეეცადოს დახმარების პაკეტების გაცემას. შეიძლება შეეცადოს დახარჯოს ფული, რომელიც სწრაფად იწურება, რათა შეინარჩუნოს ილუზია, თითქოს მისი საბანკო სექტორი არ არის განადგურებული. მაგრამ ციფრები არ იტყუება. სუდი ვალები და გაკოტრებები იზრდება და მხოლოდ გარკვეული დროით შეუძლია კრემლს თავიდან აიცილოს გარდაუვალი, სანამ ყველაფერი არ დაინგრევა. რუსული საბანკო სისტემა კრიზისშია. მაგრამ იგივე შეგვიძლია ვთქვათ მთელი ქვეყნის ეკონომიკაზეც. საბანკო კრიზისის მიღმა დგას ისტორია მკვეთრად შემცირებული MŠP-ს, მასიური სამუშაო ძალის დეფიციტისა და ადგილობრივი კომპანიებისა, რომლებიც მასობრივად ხურავენ კარს. ხულადი ინექცია ბანკებისთვის ვერ გადაჭრის იმ პრობლემებს, რომლებიც რუსეთის მოახლოებული კრიზისის საფუძველშია და თუ გსურთ გაიგოთ, რამდენად სერიოზულია ეს პრობლემები, უყურეთ ჩვენს ვიდეოს. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ და აჭირეთ შეტყობინებების ზარის ღილაკს, რათა იხილოთ მეტი ანალიზი რუსეთის შიდა და სამხედრო წარუმატებლობებზე, The Military Showdown. და მადლობა როგორც ყოველთვის რომ უყურეთ.